გამარჯობა, მე ვარ დავით კუკავა, ეს არის პოდკასტი საუბრები საქართველოზე და როგორც შეგპირდით, დღეს კვირას ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა პირველი რესპუბლიკის დაარსებაში, მისი არმიის ფორმირებასა და გამტკიცებაში და ზოგადად საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებაში. ეს ადამიანი გახლავთ ლეო კერესელიძე. ეს არის ცნობილი ქართველი იურისტი, სამთო ინჟინერი, სამხედრო ოფიცერი და თვით ამ ჩამონათვალიდანაც, პროფესიების ჩამონათვალიდანაც შანს თუ როგორი მრავალმხრივი ტალანტის მქონე ადამიანთან გვაქვს საქმე. მაგრამ არის სამწუხარო ფაქტი, კერძოდ ის, რომ ლეო კერესელიძის შესახებ პრაქტიკულად ძალიან წირი ინფორმაციაა ჩვენს საზოგადოებაში, ჩვენს ცნობიერებაში. Ai მაგალითად მე სპეციალურად მოვიძიე, იყო თუ არა რაიმე ვიდეო ატვირთული ამ ადამიანის შესახებ YouTube-ში და სამწუხაროდ 1-5 წუთიანი ვიდეოც კი არ არის მასზე. Ასე რომ მე უნდა გამოვასწორო დღეს ეს ნაკლოვანება და ამას შევეცდები ჩემი აზრით საუკეთესო ფორმით. კერძოდ რითი რამდენიმე დღის წინ შემთხვევით მივაგენი ბატონი გიორგი მამულიას მიერ დაახლოებით 10 წლის წინ ატვირთულ ლეო კერესელიძის ავტობიოგრაფიას და ამისთვის დიდი მადლობა ბატონ გიორგის და ამ ავტობიოგრაფიის გაცნობისთანავე დამებადა აზრი, რომ სწორედ ამ ადამიანზე უნდა გამეკეთებინა გადაცემა, ვინაიდან მიუხედავად თავად ავტობიოგრაფიის მცირე მოცულობისა, ის არის შინაარსობრივად ძალიან დიდარი და ის მოიცავს არამხოლოდ, ანუ მასში იკითხება არამხოლოდ თავად ლეო კერესელიძის ცხოვრების ისტორია, მისი ცხოვრების გზა, არამედ აქ არის უამრავი ფაქტი მოყვანილი პირველი რესპუბლიკის ცხოვრებიდან, პირველი რესპუბლიკის არსებობიდან. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი და მე აუცილებლად ამ დოკუმენტს დავეხმობი თქვენთან საუბრის დროს. Ეხლა რაც შეეხება თავად ოჯახს, საიდან მოდის ლეო კერესელიძე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მამამისი მათე კერესელიძე წარმოშობით რაჭველი ამბროლაურიდან იყო ძალიან ნიჭიერი ადამიანი და იმდენად ნიჭიერი, რომ ის შეამჩნია ცნობილმა სასულიერო მოღვაწემ, იმერეთის ეპისკოპოსმა გაბრიელ ქიქოძემ და მას გაუწია პროტეჟეობა. Კერძოდ ის გააგზავნა რუსეთში, რუსეთის სასულიერო აკადემიაში სასწავლებლად, სადაც წყინვალედ ისწავლა მათე კერესელიძემ, მაგრამ სწორედ აქ მოხდა ის საბედისწერო ამბავი, რამაც განსაზღვრა შემდგომ მისი ცხოვრების ტრაგიკული ბედი. კერძოდ ის, რომ მან სადიპლომო ნაშრომი დაიცვა ისეთ თემაზე, რომლის შინაარსი იყო ანტიიმპერიალისტური. კერძოდ აქ საუბარი იყო ქართული საგანძურის, სასულიერო საგანძურის ძარცვის ფაქტებზე რუსეთის ეკლესიის წარმომადგენელთა მხრიდან. ეს არ აპატიეს მათე კერესელიძეს, ამის გამო ის გადაასახლეს რუსეთის შორეულ გუბერნიაში და მას ძალიან დიდი და ტანჯველი გზით, ესე იგი, დაბრუნება მოუწია სამშობლოში. სამშობლოში დაბრუნებულიც ეს უნიჭიერესი ადამიანი, ესე იგი, დარჩა ფაქტიურად უსახსროდ, მას ჰქონდა მინიმალური რაღაც დაბალი თანამდებობას აძლევდნენ, დაბალ თანამდებობას სამსახურებში და შემდეგ, ესე იგი, ყველანაირად ზღუდავდნენ, არ აძლევდნენ განვითარების საშუალებას, არ აძლევდნენ კარიერული წინსვლის საშუალებას და საბოლოო ჯამში, როგორც მისი ბიოგრაფები წერენ, ეს უნიჭიერესი პიროვნება ადრეულ ასაკში ნერვიულობისგან გარდაიცვალა. არა და ამ დროს ეს იყო ადამიანი, რომელიც პირადად მეგობრობდა ილია ჭავჭავაძესთან, იაკობ გოგებაშვილთან, იყო წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების აქტიური წევრი და მოკლედ იყო თხემიდან ტერფამდე ეს ადამიანი იყო პატრიოტი და თავისი ქვეყნის მოყვარული. Ამავე დროს აღსანიშნავია ის გარემოებაც, რომ მათე კერესელიძე ერთ-ერთი პირველი თაობის რევოლუციონერია, ქართველი რევოლუციონერი. მოკლედ მისი გარდაცვალების შემდეგ ესტაფეტა აიღეს მისმა შვილებმა და ლეო და გიორგი კერესელიძეების გზაც სწორედ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში ჩაბმით იწყება. კერძოდ 1900 წელს ჯერ კიდევ 16 წლის ასაკში ლეო კერესელიძემ თავის ძმასთან და სხვა თანატოლებთან ერთად დაარსა საქართველოს დამოუკიდებლობის წრე. და ამ ორგანიზაციას ჰქონდა თავისი ბეჭდური ორგანოც, ჰქონდა თავისი გაზეთიც ახალგაზრდა საქართველო. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ 16 წლის ასაკის ბავშვები ახერხებენ ამის გაკეთებას ცარისტულ რუსეთში 1900 წელს. და ეს არის რა პერიოდია ეს 1900 წელი? ეს არის ჯერ კიდევ ის დრო, როდესაც ქართველი ბავშვების, ბიჭების უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა ოცნებობს რუსეთის არმიაში ჩარიცხვაზე და ოფიცრის კარიერის, ესე იგი, მოწყობაზე. აი ეს არის თავარი საზრუნავი იმდროინდელი ქართლის და ამ დროს კერესელიძეები და მათი თანატოლები წინააღმდეგობის მოძრაობაში ებმებიან და იწყებენ უთანასწორო ბრძოლას უზარმაზარი იმპერიის წინააღმდეგ. Ну, ახლა ამაზე დიდი რა უნდა ითქვას ამ ადამიანზე და ამაზე მეტი, მაგრამ ბევრად მეტია გაკეთებული ვიდრე 16 წელს ასაკში დაარსებული ეს პატარა ორგანიზაცია. და ამის შესახებ ვილაპარაკებთ ძალიან მალე ვიტყვით ყველაფერს. ეხლა როგორი სიტუაცია იქნება? ლეო კერესელიძე ხდება რევოლუციონერი, ისევე როგორც მამამისი. და აქტიურად არის ჩაბმული 1905-6 წლების რევოლუციაში. შეგახსენებთ, რომ ეს 1905 წლის რევოლუცია მოედო მთლიანად მთელ რუსეთის იმპერიას, აბსოლუტურად ყველა მის კუთხე-კუნჭულს და ეს იყო ერთგვარი გენერალური რეპეტიცია 1917 წლის რევოლუციის წინ. მაგრამ ეს რევოლუცია განსხვავებით 17 წლის რევოლუციისგან დამარცხდა და შესაბამისად ლეო კერესელიძეს მის თანამოაზრეებთან ერთად იძულებული გახდა, რომ შვეიცარიაში გაქცეულიყო. ახლა რომ აუცილებლად უნდა ვილაპარაკო და განმარტო ქართველი რევოლუციონერების საკითხი. ესე იგი, არსებობდა ორი ტიპის ქართველი რევოლუციონერი. ერთი მარქსისტი, მსოფლიო რევოლუციაზე მეოცნებე და პროლეტარიატის გამარჯვებაზე მეოცნებე და მეორე ესე იგი წმინდა კლასობრივი, ასე ვთქვათ, კლასობრივი რევოლუციონერი, რომლისთვისაც ესე იგი პროლეტარიატი არის მისი კლასი და მისი მოწინააღმდეგე კლასი ბურჟუაზია და სურს ბურჟუაზიის განადგურება არა მხოლოდ საქართველოში, არა მხოლოდ რუსეთის იმპერიაში, არამედ მთლიანად მთელ მსოფლიოში. ახლა რა ხდება მეორე ფლანგზე? არის მეორე ტიპის ქართველი რევოლუციონერი, რომლისთვისაც რევოლუცია სხვა არაფერია თუ არა ყველაზე მოკლე გზა საქართველოს დამოუკიდებლობის მისაღწევად. და სწორედ ამისთვის ჭირდება რევოლუციონერობა, მეტი არაფრისთვის. ანუ ამ ტიპის რევოლუციონერები არიან ეროვნული, ესე იგი, თავისუფლების იდეის მატარებლები. და მათ არაინტერესებთ მარქსიზმი, მათ არაინტერესებთ კლასობრივი ბრძოლა. მათთვის მთავარი არის საქართველოს გათავისუფლება რუსეთის იმპერიის ბრჭყალებისგან. მორჩა, მეტი არაფერი. სწორედ აი ამ უკანასკნელ კატეგორიას, ამ ტიპს განეკუთვნებიან ლეო კერესელიძე, გიორგი დეკანოზიშვილი, გიორგი კერესელიძე და ბევრი სხვა ქართველი რევოლუციონერი. აი ეს აუცილებლად უნდა გავიაზროთ, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვეცნობით მე-19 საუკუნეების საქართველოს ისტორიას და იქ საუბარი არის ვიღაცაზე, დაუშვათ რომელიმე ისტორიულ ფიგურაზე, რომელზეც წერია მაგალითად და აღნიშნულია, რომ ის იყო რევოლუციონერი, ჩვენ უნდა გავიაზროთ, უნდა წესიერად გავერკვიოთ თუ ვინ იყო, რა ტიპის რევოლუციონერი იყო ეს ადამიანი. და ხელაღებით არ უნდა გადავუსვათ ხაზი. მეცაც გეტყვით, არა მხოლოდ ლეო კერესელიძე, რომელიც არასდროს ყოფილა სოციალ-დემოკრატი და ის იყო სოციალ-ფედერალისტი და სოციალ-ფედერალისტები იყვნენ სხვა კატეგორიის ხალხი აბსოლუტურად და ეს იყო სხვა იდეალების პარტია ვიდრე სოციალ-დემოკრატია. თვით სოციალ-დემოკრატებშიც კი იყვნენ პატრიოტი რევოლუციონერები, მაგალითად ასეთ ყველაზე მკაფიო მაგალითია ვლასამ გელაძე. მოკლედ გეტყვით, ვლასამ გელაძე არის ადამიანი, რომელიც იმ წამსვე, როგორც კი გამოცხადდა 1918 წლის 26 მაისს დამოუკიდებლობა დღევანდელი საგრებულოს აივნიდან, იმ წამსვე სირბილით, რასაც ქვია, სირბილით გაიქცა თაწმინდის მამა დავითის მიმართულებით და ხალხი, ესე იგი იმდენად რაღაც შთამბეჭდავი იყო ეს რეაქცია, რომ ხალხი აედევნა, მიუხედავად იმისა, რომ არ იცოდნენ ეს კაცი სად მირბოდა, ხალხი მაინც აედევნა. საბოლოო ჯამში აღმოჩნდა ის, რომ ლასამ გელაძემ ავიდა მამა დავითზე, მიირბინა ილია ჭავჭავაძის საფლავთან და ჩასძახა, რომ აი ილია, აჰა, დადგა ის ნანატრი დღე, რისთვისაც შენ იბრძოდი და რისთვისაც შენ შესწირე შენი სიცოცხლე, საქართველო დამოუკიდებელია და გაიხარეო. აი ეს კაცია ვლასამ გელაძე. ამ დროს მას ქვია მენშევიკი, სოციალ-დემოკრატი, რევოლუციონერი. ასე რომ ხელაღებით არ შეიძლება რევოლუციონერებზეც ლაპარაკი. მოკლედ ლეო კერესელიძეც რევოლუციონერია და ლეო კერესელიძემ სწორედ ამის გამო დაისაჯა, ის არის გაქცეული, ასე ვთქვათ, იძულებით არის წასული შვეიცარიაში და აქ იწყება მეორე ეტაპი მის ცხოვრებაში. ეს არის ინტელექტის გაღრმავებისა და ცოდნის მიღების, განათლების მიღების ეტაპი. ახლა რა ხდება? კერესელიძე შედის სამთო საინჟინრო სასწავლებელში და წარჩინებით ასრულებს ამ სასწავლებელს. ეს არის სასწავლებელი, სამთო ინჟინერიას ასწავლიან და რატომ შევიდა აქ? შევიდა იმიტომ, რომ საქართველო არის მთაგორიანი ქვეყანა და საქართველოს ჭირდება ბევრი სამთო ინჟინერი. აი წარმოიდგინეთ, ყველა შემთხვევაში საქართველოზე ფიქრობს. იარაღი უჭერავს ხელში, საქართველოზე ფიქრობს, სწავლობს, კალამი უჭერავს ხელში, საქართველოზე ფიქრობს. აი ესეთი ადამიანია. ამის მერე შედის ჟენევის უნივერსიტეტში, სადაც წარჩინებით ასრულებს იურიდიულ ფაკულტეტს. და იმდენად თვალსაჩინო სტუდენტია, რომ პროფესორები ტოვებენ კათედრაზე პრივატ დოცენტის ხარისხში და მას აძლევენ ლექციებს. ამ პერიოდში ის ლექციებსაც კითხულობს და ამ დროს წერს სხვადასხვა სტატიებს, როგორც სამართლებრივ საკითხებზე, წმინდა სამართლებრივ საკითხებზე, ასევე პოლიტიკურ საკითხებზე, მათ შორის გეოპოლიტიკის შესახებაც და რა თქმა უნდა საქართველო ყველგან აქვს ჩართული ამ თავის შრომებში. ამის შემდეგ ხდება ესეთი რამ, მას თავაზობენ ბრაზილიაში წასვლას, კერძოდ სან-პაულუს ახლად დაარსებულ უნივერსიტეტში, სადაც იურიდიული ფაკულტეტი უნდა, ესე იგი, უნდა ჩაებარებინა როგორც ხელმძღვანელს. და ეს იყო მისთვის ძალიან დიდი და ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი გამოწვევა, მაგრამ სამწუხაროდ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მან ეს ვერ მოახერხა. როგორც ჩანს, ამის შემდეგ ის იცვლის სამსახურს და უკვე გვევლინება საინტერესო ამპლუაში, კერძოდ ჟურნალისტის ამპლუაში. ის იწყებს თანამშრომლობას როგორც ქართულენოვან გაზეთებთან, ემიგრაციის მიერ გამოცემულ გაზეთებთან, ასევე შვეიცარიულ ფრანგულენოვან გაზეთებთანაც. და არის ძალიან საინტერესო და ნიჭიერი ჟურნალისტი, ისევე როგორც ნიჭიერი იურისტი და ნიჭიერი სამთო ინჟინერი. ანუ ძალიან ყველა მხრივ, ანუ მრავალმხრივი ტალანტის მქონე ადამიანია. და ბოლოს რაც გააკეთა და საქართველოსთვის გააკეთა ესეც, იყო ის, რომ ის, ესე იგი, ჩაეწერა თავისუფალ მსმენელად სამხედრო სასწავლებელში და სიღრმისეულად შეისწავლა სამხედრო საქმე, კერძოდ თანამედროვე სამხედრო სტრატეგიები და ტაქტიკები. აი ეს სფერო შეისწავლა სიღრმისეულად. და ამას თვითონაც წერს რომ ესე იგი ეს ყველაფერი უმნიშვნელოვანესია საქართველოსთვის, რომ საქართველოს ყავს ძალიან ბევრი რუსეთის არმიიდან ესე იგი მოყოლებული ძალიან ბევრი ქართველი ოფიცერი, გენერალი, მაგრამ რომ თანამედროვე ომის წარმოების ტაქტიკა ძალიან ცოტა მათგანმა იცის და ეს არის საჭირო. Ანუ ამასაც, აი ამ განათლებასაც იღებს იმისთვის, რომ თავის ქვეყანას მოახმაროს. Ანუ არის თავიდან ბოლომდე ეს ადამიანი არის პატრიოტი. და ამის შემდეგ უკვე დგება 1914 წელი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი, როგორც ლეო კერესელიძის ცხოვრებაში, ასევე საქართველოს ცხოვრებაშიც, იმიტომ რომ ამ წელს იქნება ლეო კერესელიძის, გიორგი კერესელიძის, გიორგი მაჩაბლის, მიხაკო წერეთლის და სხვა თანამოაზრეთა ერთობლივი, ასე ვთქვათ, მოქმედებით და ერთობლივი მონდომებით იქნება საქართველოს გათავისუფლების კომიტეტი. ეს ორგანიზაცია ითამაშებს უდიდეს როლს საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებაში. აი იმავე 1914 წელს, როგორც კი დაიწყო, ესე იგი, პირველი მსოფლიო ომი, ამ ორგანიზაციამ შტაბ-ბინა დაიდო ბერლინში. ანუ გადავიდა ბერლინში და სწორედ აქ გაიშალა უდიდესი დიპლომატიური მუშაობა გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსებთან, გერმანიის პოლიტიკურ წრეებთან, პოლიტიკურ ელიტასთან და ასევე გერმანიის უმაღლეს სამხედრო ელიტასთან. და სწორედ ამ დაუღალავი დიპლომატიური მუშაობის, დაუღალავი შრომის შედეგი არის 1918 წლის 26 მაისი. ასე რომ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ საქართველოს დამოუკიდებლობაზე, როდესაც ვლაპარაკობთ პირველი რესპუბლიკის შექმნაზე 26 მაისზე, ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და გააზრებული გქონდეს ლეო კერესელიძის და მისი თანამოაზრეების და მის მიერ დაარსებული აი ამ ბრწყინვალე ორგანიზაციის საქართველოს გათავისუფლების კომიტეტის მნიშვნელობა და როლი. Ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ამ ყველაფერზე, ანუ პირველ რესპუბლიკაზე 1918 წელზე და ასე შემდეგ, ჩვენ ყოველთვის თვალწინ გვიდგას ნოე ჟორდანია, ნოე რამიშვილი, აკაკი ჩხენკელი, კი ბატონო, დიდ პატივს სცემ ყველას. არ ფიქრობ ისე როგორც ზოგიერთი მაგალითად ფიქრობს საქართველოში, რომ თითქოს ესე იგი მენშევიკებმა დაღუპეს ქვეყანა, მენშევიკები არ იყვნენ ეროვნულები და ასე შემდეგ. არ ვიზიარებ ამას, ნაწილობრივ ვიზიარებ, უფრო სწორად მთლიანად არ ვიზიარებ ამ მოსაზრებას. არ მიმაჩნია ეს სწორად და პირიქით მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პირველი რესპუბლიკის მთავრობა სოციალ-დემოკრატიული პარტიის მიერ დაკომპლექტებული მთავრობა დღემდე რჩება კავკასიის, არა მხოლოდ საქართველოს, არამედ კავკასიის ისტორიაში დღემდე რჩება ყველაზე დემოკრატიულ მთავრობად. ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ჩვენ ხელაღებით უნდა გადავეჩვიოთ ზოგადად ხელაღებით ჩვენი წარსულის ლანძღვას, ჩვენი წარსულში მოქმედი ისტორიული ფიგურების, ან წარსულში მოქმედი მთავრობების, წარსულში მოქმედი პოლიტიკური ლიდერების ხელაღებით ლანძღვას და ხელაღებით მათ მიმართ უარყოფითად განწყობას უნდა მოვერიდოთ და უნდა გადავეჩვიოთ. იმიტომ რომ ეს ასე არ არის. Ჩვენ როდესაც რაღაც პრეტენზიები და სამართლიანი პრეტენზიებიც გვაქვს ნოე ჟორდანიას მიმართ მაგალითად, ხომ? მაშინ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ისიც თუ ის დადებითიც, რაც მას გაუკეთებია, რაც მის მთავრობას გაუკეთებია საქართველოსთვის. და ამ შემთხვევაშიც ასე არის, რომ როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობაზე ვლაპარაკობთ, კი ბატონო, აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ნოე ჟორდანიაც, ნოე რამიშვილიც, აკაკი ჩხენკელიც და ბევრი სხვა ის ადამიანი, რომელიც მაშინ ხელისუფლების სათავეში იდგა, მაგრამ ჩვენ უბრალოდ უფლება არ გვაქვს, რომ მივჩქმალოთ და უკანა პლანზე გადმოვწიოთ ლეო კერესელიძის და მისი დამოუკიდებლობის კომიტეტის როლი. პირიქით, ჩემი აზრით ისინი უფრო წინდგანან სოციალ-დემოკრატიულ მთავრობაზე, ვინაიდან სოციალ-დემოკრატიული მთავრობა ვერ იარსებებდა, ვერ ფუნქციონირებდა, ვერ იქნებოდა დამოუკიდებელი ქვეყნის მთავრობა, რომ არ ყოფილიყო ლეო კერესელიძე, რომ არ ყოფილიყო გიორგი მაჩაბელი, მიხაკო წერეთელი, გიორგი დეკანოზიშვილი, გიორგი კერესელიძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ანუ ის ორგანიზაცია, რასაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერქვა საქართველოს განთავისუფლების კომიტეტი და იმ ორგანიზაციაში მოღვაწე ადამიანები რომ არა არ ვერ და არ დადგებოდა 1918 წლის 26 მაისი. და რატო არ დადგებოდა? Იმიტომ რომ ამ კომიტეტმა და ამ კომიტეტის წევრებმა დაარწმუნეს გერმანიის პოლიტიკური და სამხედრო ისტაბლიშმენტი საქართველოს დამოუკიდებლობის აუცილებლობაში იმისთვის, რომ ის გამხდარიყო ერთ-ერთი მთავარი მოკავშირე და მთავარი პლაცდარმი კავკასიის რეგიონში გერმანიისთვის. Ამას ვერ ხედავდნენ გერმანელები თავიდან და კომიტეტმა და მისმა წევრებმა დაარწმუნეს ისინი ამაში. და ამის შემდეგ უკვე გერმანია აქტიურად ჩაერთო ამ პროცესში და მოგეხსენებათ გერმანიის აქტიური, ძალიან აქტიური დახმარებით თურქეთის მიმართ ძალიან მკაცრი, ესე იგი პოზიციის გამოვლენით გერმანიამ პრაქტიკულად მიაღწია იმას, რომ გაიტანა, რასაც ქვია საქართველოს დამოუკიდებლობა. მან მოინდომა ამის გაკეთება და მიიყვანა ეს საქმე ბოლომდე. და სწორედ ამაში გერმანიის აი ასეთ გააქტიურებაში და მის აი ასეთ როლის ჩამოყალიბებაში ამაში მიუძღვის უდიდესი როლი ლეო კერესელიძეს და მის ორგანიზაციას. ეს არის ის მთავარი მონაპოვარი და ის მთავარი საქმე, რაც გაუკეთებია ცხოვრებაში ლეო კერესელიძეს. ამის შემდეგ არის ბრძოლები. ლეო კერესელიძე იღებს უამრავ სამხედრო ოპერაციაში მონაწილეობას. უამრავ სამხედრო ოპერაციაში, ეს როგორც პირველი მსოფლიო ომის პერიოდში, როდესაც ის გერმანელების მხარეს იბრძვის ოსმალებთან ერთად, სხვათაშორის არის ესეთი ფაქტი, როდესაც ლეო კერესელიძეს ჩააბარეს, ესე იგი ლეო კერესელიძემ შექმნა ქართული ლეგიონი. ფაქტიურად თუ არ ვწდები, ბოდიშ მოვიხდი, მაგრამ თუ არ ვწდები, ლეო კერესელიძე იყო პირველი ადამიანი, პირველი ქართველი, რომელმაც შექმნა პირველი უცხოური ლეგიონი, ან ქართული ლეგიონი უცხოეთში. ქართული სამხედრო ფორმირება უცხოეთში და მის სათავე მას ჩაუდგა ის სათავეში და ის ებრძვის ბათუმთან, აჭარის და ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე, ამ ისტორიული სამხრეთის ტერიტორიაზე ის ებრძვის რუსებს ამ პირველი მსოფლიო ომის პერიოდში. და სხვათაშორის მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ მას ექვემდებარება 1000 კაციანი ლაზთა არმია, ასე რაზმი. ანუ ლაზთა ათასეული, ასე რომ ვთქვათ. 1000 კაცი ლაზი არის დაქვემდებარებაში ლეო კერესელიძის და ისინი იბრძვიან ლეოს მხარდამხარ რუსების წინააღმდეგ. აი ესეთი ფაქტები არის ძალიან ბევრი. როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა, ამ პერიოდისთვის ლეო კერესელიძე გადაწყვეტილი ჰქონდა უკვე მთავრობას, საქართველოს მთავრობას, რომ ლეო კერესელიძე გაემწესებინა ატაშედ, სამხედრო ატაშედ ბერლინში, საქართველოს სამხედრო ატაშედ საელჩოში. მაგრამ მოხდა ესეთი რამე, თვითონ კერესელიძე იხსენებს, რომ ის ბერლინში სრულიად შემთხვევით ერთ-ერთ ღონისძიებაზე შეხვდა აკაკი ჩხენკელს. ეს არის შემოდგომა 1918 წლის და აკაკი ჩხენკელმა მას სთხოვა დაბეჯითებით, რომ დაბრუნებულიყო საქართველოში. და მაშინ არის ესეთი საუბარი, მათ შორის დიალოგი, რომ ლეო უბნება, რომ მე ხომ უკვე აქ უნდა დავინიშნო და აკაკი პასუხობს, აკაკი ამ დროს საგარეო საქმეთა მინისტრია და ის პასუხობს, არა, ეს მოიცდის, ბერლინის საელჩო მოიცდის, ჩვენ გვჭირდება სამხედრო მაღალპროფესიული სამხედრო კადრები საქართველოში. არმიას ჭირდება დახმარება, არმია უნდა ავაშენოთ. აი ეს არის ჩხენკელის ასე ვთქვათ პასუხი და ამის გამო შემდეგ უკვე ლეო კერესელიძე ბრუნდება ნოემბერში 1918 წლის ნოემბერში ის ჩამოდის საქართველოში. და აქედან იწყება უკვე კერესელიძის სამხედრო ექსპედიციების მეორე ტალღა, როდესაც უკვე არა გერმანიის, არა ოსმალეთის და არა ვინმეს, არამედ საქართველოს რესპუბლიკის სახელით და საქართველოს რესპუბლიკის მთავრობის მხარდაჭერით აწარმოებდა სხვადასხვა სამხედრო ოპერაციებს. მაგრამ აქვე უნდა ითქვას, რომ ეს ხარდაჭერა იყო საკმაოდ მინიმალური და ხშირ შემთხვევაში ლეო კერესელიძეს უწევდა საკუთარი ჯიბიდან ხარჯების გაწევა ამ ექსპედიციისთვის. ამის შესახებ ის ვერ მალავს და აღნიშნავს თავის ავტობიოგრაფიაში. მაგალითად ის წერს, რომ მხოლოდ ერთადერთხელ აიღო ხელფასი ასეთი სამხედრო ექსპედიციების წარმოებისას. და ეს ხელფასიც იყო მიზერული. Ну, რა თქმა უნდა, ხდება ასეთი შემთხვევები ნებისმიერ თავრობასთან მიმართებაში, ნებისმიერ ქვეყანაში, მაგრამ დასანანია, როდესაც ასეთი რამ ხდება ისეთი ადამიანების მიმართ, როგორც იყო ლეო კერესელიძე. სომხეთ-საქართველოს ომის დროს 1919 წელს მან აიღო შულავერი. ლეო კერესელიძემ და შულავერზე რამდენიმე ქართულმა რაზმა მიიტანა იერიში, მაგრამ ვერ მოახერხეს მისი აღება, სომხებმა უყუაგდეს ყველა რაზმი და ბოლოს ლეო კერესელიძემ მოახერხა მათი დამარცხება და ქალაქის ამ დასახლების აღება. ასევე მნიშვნელოვანია მისი როლი სამაჩაბლოში, ბოლშევიკური პროვოკაციების აღკვეთაში და სხვა წერტილებში საქართველოს სხვადასხვა მხარეებში. მაგრამ ასევე ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ლეო კერესელიძის ჩრდილო-კავკასიური ლაშქრობები, ჩრდილო-კავკასიური სამხედრო ექსპედიციები, სადაც მის რაზმს უერთებოდნენ ჩრდილო-კავკასიელი ეთნოსის წარმომადგენლები, მაგალითად ყარაჩაელები, ინგუშები და ასე შემდეგ. და ისინი ერთად ებრძოდნენ დენიკინის არმიას. კერესელიძემ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვა დენიკინის არმიასთან ბრძოლაში. ერთადერთი ის დანანები წერს, რომ მან ვერ მოახერხა გროზნოს აღება. გროზნო დარჩა აუღებელი, რუსები მან მოახერხეს გამაგრება და იძულებული გახდა ხელი აეღო ამ განზრახვაზე. აქ მნიშვნელოვანი არის ის მომენტი, რომ ამ სამხედრო ოპერაციების დროს ის აკეთებდა ერთდროულად ორ საქმეს. ერთი ის, რომ სამხედრო მხარდაჭერას უწევდა ჩრდილოეთ კავკასიელებს და ეხმარებოდა მათ რუსეთის იმპერიისგან თავის დაღწევაში, და მეორე მათთან ამყარებდა ძალიან ჭიდრო დიპლომატიურ კავშირს. ლეო კერესელიძე მისი პიროვნების, მისი სამხედრო პროფესიონალიზმის და მისი პიროვნული თვისებების გამო ძალიან დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა ჩრდილო კავკასიელებში. მას ძალიან კარგად ესმოდა ამ კავშირების და ამ ურთიერთობის მნიშვნელობა და ძალიან კარგად ესმოდა ის, თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა ჰქონდა კავკასიაში ერთიანობის დამყარებას. აი იმ წლებში, აი რომ არ მომხდარიყო საქართველოს ეს ავადსახსენებელი გასაბჭოება, ეს საბჭოთა ოკუპაცია და ანექსია, ეს რო არ მომხდარიყო, მაშინ ჩვენ გვექნებოდა ბევრად უფრო ძლიერი სახელმწიფო, საკუთრივ საქართველო, ბევრად უფრო კარგი ურთიერთობით და ბევრად უფრო მჭიდრო ურთიერთობით დანარჩენ კავკასიელ ერებთან და ხალხებთან, და სავარაუდოდ ალბათ არც აფხაზური და არც ოსური ეგრეთ წოდებული პრობლემები არც შეიქმნებოდა. ვერ შექმნიდა უბრალოდ ამას რუსეთი. მაგრამ ნუ რას ვიზამთ, ეს ასე არ მოხდა და მოკლედ რომ გითხრათ, კერესელიძემ ყველგან იბრძოლა, სადაც კი ბრძოლა შეიძლებოდა. და ამის მიუხედავად თქვენ მოგეხსენებათ, რაც მოხდა შემდეგ 21 წელს, და უბრალოდ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. კერძოდ, როგორც საკუთარ ავტობიოგრაფიაში აღნიშნავს, საფრანგეთში ის შეხვდა 1920 წელს ევგენი გეგეჭკორს, რომელმაც მას უთხრა, რომ მოსალოდნელი იყო საქართველოზე თავდასხმა რუსეთის მხრიდან და ამიტომ აუცილებელი იყო კერესელიძის იქ ყოფნა. Ამ დროისთვის კერესელიძე უკვე ჩარიცხულია შვეიცარიის სამთო საარტილერიო სწავლების ჯგუფში. Მას სურს რომ შეისწავლოს სამთო артиლერია, სწორედ იმიტომ რომ მომავალში გამოადგეს ეს გამოცდილება საკუთარი ქვეყნის ინტერესებისთვის. Მაგრამ რადგან ესეთი სიტუაცია შეიქმნა და ესეთი ინფორმაცია მიიღო, ის იღებს გადაწყვეტილებას და ბრუნდება საქართველოში. Სამშობლოში დაბრუნებულმა კერესელიძემ ძალიან კონკრეტული და რეალისტური გეგმით მიმართა მთავრობას. კერძოდ ის იღებდა თავის თავზე ვალდებულებას, გაეწია ორგანიზება და ჩამოეყვანა 4000 შეიარაღებული ცხენოსანი ჩეჩნეთიდან, თუ კი მთავრობის მხრიდან იქნებოდა შესაბამისი ფინანსური მხარდაჭერა. კერესელიძის თქმით, როგორც ის აღნიშნავს თავის ავტობიოგრაფიაში, ეს აუცილებელი ნაბიჯი იყო საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გასაძლიერებლად, რადგანაც იმ მომენტისთვის, ანუ რუსეთ-საქართველოს ომის წინ, საქართველოს არმიას პრაქტიკულად არ ყავდა ცხენოსანი ჯარი. იყო 1000-მდე კაცი, 1000-მდე ცხენოსანი და თან ისინიც ვერ დაიყვეხნიდნენ დიდი სამხედრო გამოცდილებითა და პროფესიონალიზმით. თავრობა ამაზე თანხდება, მაგრამ საქმეს აჭიანურებს და სინამდვილეში არაფერს არ აკეთებს ამ მიმართულებით. ანუ ფაქტიურად მთავრობამ ჩაშალა კერესელიძის თავდაცვითი გეგმა. ამის შემდეგ უკვე ის თავის ავტობიოგრაფიაში აღნიშნავს, რომ მაშინ, როდესაც სულ რაღაც 7 ვერსით იყო დააშორებული მტერი ლაკიდან, ანუ ეს უკვე ხდება 1921 წლის თებერვალში. Ამ დროს ნოე რამიშვილი იბარებს კერესელიძეს და სთხოვს 2 დღეში როგორმე შეკრიბოს 300 ცხენოსანი. კერესელიძე ამ დავალებას მიიჩნევს შეუძლებლად, მაგრამ იმის გამო რომ ომია, ის თანხდება მაინც რომ ცადოს ამის გაკეთება, თუმცა როგორც შემდეგ თვითონვე აღნიშნავს ავტობიოგრაფიაში, მან არათუ 300 ცხენოსნის, არამედ 10 უნაგირის შოვნაც კი ვერ შეძლო იმ დღეებში თბილისში. ამის შემდეგ ხდება წითლების შემოსვლა თბილისში, რაც უკავშირდება გიორგი ქვინიტაძის მიერ ფრონტის ხაზის მოხსნას და უკან დახევას. ეს გადაწყვეტილება ძალიან საკამათოა, ისტორიკოსები, სპეციალისტები ამაზე დღემდე კამათობენ, მაგრამ ფაქტად რჩება თბილისი წითლების ხელშია და ლეო კერესელიძე იძულებულია წავიდეს ბათუმში. და ბათუმში მას ხვდება ერთი უსიამოვნო სიურპრიზი, კერძოდ ნოე რამიშვილი მას აპატიმრებს. თან ეს დაპატიმრება ხდება იმ დროს, როდესაც პრაქტიკულად საქართველოს მთავრობა არის თავად დევნილობაში. და ამ დროს ეს ხდება იმის პარალელურად, როდესაც მაზნიაშვილი გააფთრებული ებრძვის თურქებს აჭარის და ბათუმის ოლქის შენარჩუნებისთვის, რომის დარჩეს საქართველოს შემადგენლობაში, მიუხედავად იმისა, ეს საქართველო იქნება საბჭოთა თუ დამოუკიდებელი. და ასე დროს რამიშვილი დაკავებულია კერესელიძის დაპატიმრებით. ეს არის აბსურდი, რომელიც ხშირად ხდება ხოლმე ჩვენს ისტორიაში და ასეთ ფაქტებს სამწუხაროდ ვერ გავექცევით. Am გაუგებარი პატიმრობიდან კერესელიძეს ათავისუფლებენ საქართველოს მთავრობის მიერ ბათუმის დატოვებიდან ზუსტად 1 დღით ადრე. ამის შემდეგ მთავრობა და სამხედრო ელიტა ტოვებს ქვეყანას, ხოლო კერესელიძე რჩება ბათუმში, მანამ სანამ ბოლომდე არ მოიძიებს თავის თანამებრძოლებს, თავის ოფიცრებს და როდესაც გაარკვევს ყველა მათგანის ბედს, მხოლოდ ამის შემდეგ და მათთან ერთად ტოვებს ქვეყანას. Ამასთან დაკავშირებით მას აქვს ძალიან საინტერესო მინიშნება გაკეთებული ჩემი აზრით გენერალ გიორგი ქვინიტაძის მიმართ, რომელიც შეგახსენებთ, რომ ამ დროს იყო სამხედრო მინისტრი და საქართველოს შეიარაღებული ძალების სარდალი, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობდა თბილისის დაცვის ოპერაციას. ლეო კერესელიძეს აქვს ასეთი ჩანაწერი გაკეთებული. ლაჩრობა, როდესაც მეთაური გარბის ქვეყნიდან და განსაცდელში ტოვებს თავის ოფიცრებს. Როგორც აღნიშნე, ამ სიტყვების ადრესატი ჩემი აზრით არის გიორგი ქვინიტაძე, რომელმაც ბათუმი დატოვა მთავრობასთან ერთად. Ასე იყო თუ ისე, საბჭოთა ოკუპაციისა და ანექსიის შემდეგ ლეო კერესელიძეს უკვე აღარ მიეცა სამშობლოში დაბრუნების უფლება და ამიტომ მან ბრძოლა გააგრძელა უცხოეთიდან, ევროპიდან. მან შექმნა თავის თანამოაზრეებთან ერთად ძალიან ცნობილი პატრიოტული ორგანიზაცია თეთრი გიორგი, მიიღო მონაწილეობა ემიგრანტული, სხვადასხვა ემიგრანტული ჟურნალებისა და გაზეთების დაარსებაში, თანამშრომლობდა ამ ჟურნალ-გაზეთებთან, ასევე ძალიან ჭიდრო ურთიერთობას და კავშირს ინარჩუნებდა საქართველოს პოლიტიკურ და სამხედრო ემიგრაციასთან. და ყველანაირად ცდილობდა, რომ ახალი ევროპული პოლიტიკური ისტაბლიშმენტიც შემოეტრიალებინა საქართველოსკენ, თუმცა უკვე პოლიტიკური რეალობა მნიშვნელოვნად იყო შეცვლილი ევროპის კონტინენტზე. Საბჭოთა კავშირი გახდა უკვე ანგარიშგასაწევი ძალა დასავლეთისთვის და შესაბამისად ამან მინიმუმამდე დაიყვანა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შანსები. მცირე იმედი გაჩნდა მაშინ, როდესაც ნაცისტური გერმანია თავს დაესხა კომუნისტურ საბჭოთა კავშირს მეორე მსოფლიო ომის დროს, მაგრამ თქვენ იცით, როგორ განვითარდა მოვლენები და ამის გამო ეს ქართველი ემიგრანტების დიდი ნაწილის მოლოდინი ფუჭი აღმოჩნდა და საქართველო დიდი ხნით დარჩა საბჭოთა იმპერიის შემადგენლობაში. Პრაქტიკულად მის დაშლამდე 1991 წლამდე. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის გმირს, მისი ცხოვრება დასრულდა, მე ვიტყოდი, ძალიან უაზრო სიკვდილით. Კერძოდ ის იმსხვერპლა საჰაერო ჭურვის ნამსხვრევმა 1944 წელს ბერლინში მოკავშირეების მიერ ბერლინის ერთ-ერთი პირველი საჰაერო დაბომბვის დროს. Ასე დასრულდა ამ დიდებული ადამიანის ცხოვრება, რომელიც მან თლიანად მიუძღვნა საქართველოს. სამწუხაროდ ლეო არ ყოფილა ერთადერთი ადამიანი, ვინც ტრაგიკულად დაიღუპა მის ოჯახში. მისი უმცროსი ძმა იასონ კერესელიძე ჯერ კიდევ 1923 წელს დახვრიტეს ბოლშევიკებმა თბილისში, ვაკის პარკის ტერიტორიაზე, სხვა ქართველ ოფიცრებთან და გენერლებთან ერთად. ლეო კერესელიძის გარდაცვალების შემდეგ ინგლისელმა მწერალმა ჰაროლდ კორტნი არმსტრონგმა დაწერა ბიოგრაფიული რომანი ლეო კერესელიძის ცხოვრებაზე, რომელსაც ეწოდება უსასრულო ბრძოლა. მოკლედ, როგორც ვხედავთ, ჩვენ საქმე გვაქვს არა ჩვეულებრივ პატრიოტთან, რომელსაც უყვარს თავისი ქვეყანა და მზად არის მისთვის თავი გაწიროს, არამედ მასშტაბურ პიროვნებასთან, რომელიც დაჯილდოებულია საოცარი ნიჭით და რომელმაც არამხოლოდ სიტყვით, არამედ საქმით და უშუალოდ ბრძოლით დაამტკიცა, რომ იყო ამ ქვეყნის ერთ-ერთი უდიდესი პატრიოტი. და დღეს ჩვენ რაც მოგვეთხოვება არის ის, რომ სათანადო პატივი მივაგოთ ამ ადამიანს და მის ხსოვნას, მისი ოჯახის ხსოვნას. Თქვენ გაიხსენეთ, დასაწყისში მე ვილაპარაკე მამამისზე, თუ როგორი ტანჯვა გამოიარა მან საქართველოსთვის. ასევე ვახსენეთ მისი ძმა გიორგი კერესელიძეს და ბოლოს ვახსენეთ მისი უმცროსი ძმა იასონ კერესელიძეს. ეს არის საქართველოსთვის შეწირული ოჯახი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი იმსახურებს თუნდაც ერთი ძეგლის არსებობას ჩვენს ქვეყანაში და იმას, რომ თუნდაც ერთი სამხედრო ქვედანაყოფი ატარებდეს მის სახელს. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით და ველოდები თქვენს აზრს კომენტარებში ამ ადამიანის და მისი ოჯახის შესახებ, ასევე იმის შესახებ, თუ რამდენად მართებულია ან არ არის მართებული გაიხსნას მისი ძეგლი ჩვენს ქვეყანაში, რომელიმე ერთ ქალაქში მაინც და რომელიმე ერთ სამხედრო ქვედანაყოფს დაერქვას მისი სახელი. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.